დილა მშვიდობისა მეგობრებო. დილის 7 საათია ახლა და მივდივარ სადგურზე, სადგურის მოედანზე, რათა გავემართოთ ბათუმისკენ. ახლა მივდივარ რაღაც საჭმელები და რაღაცები ვიყიდო. დილის 7 საათია, მეძინა ძალიან ცოტა ხანი, რა თქმა უნდა, ვერ დავიძინე. ბათუმში მივდივართ, აი იმიტომ რომ არის ანის დაბადების დღე, ხვალ და იქ გვინდა რომ აღვნიშნოთ. და ანის უყიდე საჩუქარი, ძალიან მაგარი საჩუქარი და ძალიან კაი ისაა, რა ქვია, ერთი ბორდ გეიმი არის რა და ეგ უნდა ვაჩუქო და ოღონდ არ იცი ჯერ სიურპრიზად უნდა გადავცე მატარებელში. სველი თავი რომ აქ არ შემიჩნიოთ, იმიტომ რომ დილით დავიბანე თავი სანამ გამოვიდოდი და ფენი ვერ ჩავდე, იმიტომ რომ ყველას ეძინა და გავაღვიძებდი და გამოვედი სველი თავით. ანი მოგეწონა საჩუქარი? ძალიან. კარგად საფრთხე წამოღებ. კარტი მაქვს წამოღებული მე. ნახე როგორი კარტი მაქვს. წამოიღე რაღაც. ეს რანაირი კარტია უკაცრავად? ეს არის წყალგამძლე. როგორი? წყალგამძლე. ოღონდ ის არის სინათლეზე რო დაიჭერს ლანდავს. შენ რამდენი ხანი გეძინა შეუბედურო? არ მეძინა საერთოდ. ის 3 საათი იყო დარჩენილიო და მეგონა რომ ვერ მოვასწრებდიო გაღვიძებასო და არ დაიწყო. აუ რა უბედურები ვართ იმენი. ძალიან კაი თამაშია განი, მერე აგიხს წესებს. ოღონდ არ ვიცი არც მე. არა, ერთხელ მაქვს ნათამაშები და მომეწონა მახსოვს ძალიან რა და გავიხსენებ ოდნავ. აბა თუ გამოვიცნობთ ყველაზე მეტად რა მიშლის ნერვებს მატარებელს? ბავშვები. ყოჩახ. და მე და ზუსტად ჩვენ წინ ანუ არიან და კიდიან ეხა. მოკლედ მივდივართ მე, ნიკა, ანი, დილის რეისზე ჩვენ მივდივართ და მერე ღამე ჩამოვლენ სალომე და თავისი დაქალი. და მივდივართ ძალიან მაგარ ამინდში ბათუმში. დედაჩემმა მითხრა რომ დაიბადე, მაშინ ძალიან ცხოველო და კარგი ამინდი იყო და იმის მერე ყველა მე ჩემ დაბადების ანი ძალიან მაგარ დღეზეა დაბადებული. გეფიცები, ანუ ამინდის პროგნოზი ვნახე რა და აი იქ ხო წერია წვიმა ამდენი პროცენტი და დღეს არის 80, ხვალ არის 100, მერე ჩამოდის. ხო, წვიმები სულ. ყველაზე მაღალი თან აი რაც თავი გვახსოვს, სულ ამის დაბადების დღეზე სულ ცუდი ამინდებია 19 მარტს იქცევა სამყარო. ან თოვლი არის, ან ტალახი არის, ან წვიმა არის, ან კარბუქი არის. ანუ წინ ზიანზე რო იყო რა, ძალიან რომ მოთოლა. ეგეთი თოვლი ზამთარში არის. ხო, გეფიცები, ანუ ეხა კიდე და მივდივართ ეხა ბათუმში, სადაც არის, რა თქმა უნდა, წვიმა, შტორმი, წარღვნა და დედის ტყნა. ახალი მგზავრი გვყავს მისტერ კრაზანა და ვიღაცა ვაიმე ო, მესამე ვაგონში გადაფრინდეს რა. შენ გეშინია ხო ფუტკრების? ძალიან. ამას ეშინია ფუტკრების. მადლობა. ბედნიერ მგზავრობას გისურვებ. ეხლა ბადე არ მაქვს, ვერ დავიჭერდი. ბადე და ის კიდე დიხლაფოსი წამოგეღო ბარემ. ბოთლ რომ მოიცე დავიჭერ. ბოთლით როგორ დაიჭერ? ვაიმე ხელით დამიჭერია. ეს დაგიჭერია ხელით? აი ეს? ხო. მაგრამ ეგ ხელი მერე უფუნქციო იყო რამდენიმე საათი. ხო, ნეტა რატო? ყურადღება! მატარებელი გადის. გთხოვთ თანხმებმა და ეს ფუტკარი არ გადის? Attention please. Fellow passengers. მიდი, მიდი, მიდი. Train is about to leave. მიდი დაკანი. Please leave the train. მოულაწუნეთ. ანუ ორი კაცი ებრძვის ერთ ფუტკარს და ვერაფერი ვერ უქნეს. მეგობრებო, მე გადმოვინაცვლე აქეთა მხარეს. იმიტომ რომ ადგილები იყო თავისუფალი და გავიშხლაფე ოთხ სკამზე ამ ფანჯარასთან. და ისე იქ სკამთან. ჩამოვედით ბათუმში. ეხა მივალთ სახლში და ხატვა ჩაგვიტარებს ჰაუს ტურს. ესე იგი, ეს არის სახლი ბათუმში. აქ არის სველი წერტილი. ერთი სველი წერტილი. საძინებელი ოთახი. და მეორე სველი წერტილი. ეს არის ანი. ეს ერთი საძინებელი. ერთი საძინებელი. წამოდი. დავბრუნდეთ უკან. აუ, იმათ კი ბატონო, ეს არის მეორე საძინებელი ოთახი. ღია არის. Nice, nice. ეს ესე იგი ეს არის მისაღები ოთახი და სამზარეულო. აი, ეს არის ჩემი ლოგინი. ეს არის ნიკას ლოგინი და აივანი. სამზარეულო გვანახე. სამზარეულო არის ეს. Let's go. კაროჩე ქუჩაში მინდოდა გამოსვლა სასერინო და იმ მძორებს დაეზარათ გამოსვლა. გამოვედი მარტო წვიმაში. მაგარი ამინდია ვარჩე სასერინოდ, მაგრამ. კაკრაზ სიმართლე გითხრათ, ეს არის ძალიან მაგარი სასეირნო ამინდი ჩემთვის, იმიტომ რომ მარტო ვარ მთელ ბულვარში, აი არავინ ჭაჭანება არ არის კაციშვილის და ისე მიხარია. ეხა გავალ ზღვის პირას, ჩამოჯდებ მუსიკებს მოვუსმენ, გავივლი, გამოვივლი ცოტას და ძალიან ასწორებს რა, აი იმენა პოსტ-აპოკალიფტურ რაღაც იმაში მგონია თავი სამყაროში. აი ასე. მთელი ბათუმი არის ნივთში გახვეული, არაფერი არ ჩანს. აბსოლუტურად. Let's go! აი ვიღაც ჩემნაირი გამოვიდა, ტასაობს ჯიგარი თავის ფონდში. ოღონდ იმას ქოლგა მაინც აქვს, მე იმენა არაფერი არ მაპარია. ძალიან უყიდე ტორტი. და ეხა გვაქვს ზემოთ უნდა დავუმალოთ, უნდა შევაპაროთ, რომ ისე რომ ვერ დაინახოს 12 საათამდე. ეხა არის 9 საათი და 12 საათამდე უნდა დავუმალოთ. იმედია არ დაინახავს და ისე დავმალოთ. იმედია. თორე პიზდეც. I distract you doing this. კაროჩე ჯერ შენ შეხვალ, ეტყვი რომ რაღაცა წამოიქით რაღაცა, მე უცებ შევაპარებ ოთახში. Exactly. Secret mission-ზე ვართ იმენა. Mission impossible. Mission impossible. ქრისტიან. ჯანტაღა. ღმერთო. რამენაირად გაჩერე. აუ, იმენა მოეტყნა ქალს გამზდელი. მოვიდნენ. არ მჯერა. რატო? ანუ არ მჯერა. ვლოგს იღებ? კი. გამარჯობა მეგობრებო, ჩვენ ჩამოაღწიეთ. ეს არის სალომე, რომელმაც ძლივს მოაღწია და ტაქსი ძლივს იპოვა. არა, ცუდად იყო გაჩერებული, მართლა. კი, შენი ბრალი არა, მაგის ბრალია. და ეს არის მარი. მარი, გაიცანი ჩემ მაყურებელს. გამარჯობა, მე ვარ მარი. კიდე რა ვთქვა? რამდენი წლის ხარ? 20 წლის ვარ, 21-ს ვხდები. ეხა დაეყარეთ და დაიძინეთ თქვენი ხმარ გავიგე. აქ არ წყავს მაგრად და. რა დევს შავ ყუთში თქვენი აზრით? ოპა, let's go. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს ანის დაბადების დღეა. კი ლოცა, კი ლოცა. თითქოს ბრავო! გააზრეს ტორტი. ნახე საყვარელი ტორტია. ბაფთიანი. ზე? ვაიმე. გაუმარჯოს. 23 ჯერ გაუმარჯოს ანის. გაუმარჯოს. აბა მეგობრებო, გადაჰკარით. აბა მეგობრებო, შამაქარით. შამაქარით. როგორი გრძნობა 23 წლის რო ხარ? აი სახსრებში ვგრძნობ. უკვე დაგეწყო? მანდარინი ვჭამე და დავიჯვი ზედ. Right at the point of go way. ჩვენ უკვე დამიღე. I can look it out. Took my heart to the limit. მაკიაჟს არა, მნიშვნელობას გაძლევ. მზისგან დამცავი? ხო. Let's go! ეს არის. ეს არა ქვია ჰაილაითერი? არა. ახლა ცადო. კონსილერი? მართლა? კი, კონსილერია კი. Let's go! რა არის აბა? ეს არის პუდრა. არა? სახეზე მისადგრობი რუმიანა. ხელი დაადე. რუმიანა არ არის? შიგნით ბიჭო, გვერდებზე კი არა და დააკვირდე. და რას მივხვდე? ტონალურია? არა. არის ანუ ყველა ერთნაირი რაღაცა არის. გიხსნი, ბევრი ასე არ ეს არის ტონალური. ხო. ტონალურ კონსილერი, აი ეს მესაუბრე. ტონალურ კონსილერი და კაი, რახათ ლუხუმი არ ვიცი მე. აქ რა იქნება? გადასაფარებელი ტუჩ ისა გადა აი იმას რო ისვამენ. რაღაც ბაზაო თუ რაღაც რო ქვია. გახსენი და გეტყვი. ტუშია? ოუ, პომადაა? ანუ ეხა თქვა რომ რო გავხსნავ არ მინდა რომ ნახვა მივხვდებე და გახსნა მაინც ვერ მივხვდი რა არის ეს? კონტურია ეს. აი ყრიმალებს ტუჩი? არა, ზოგადად ეს სახის კონტური რომ აი კარგად გამოიკვეთო სახე და რაღაც. რადგან არის წვრილი, ამაში იქნება ფანქარი და იქნება ალბათ შემოსაკონტურებელი ტუჩზე, ხო? გახსენებთ. ეს ფანქარია კონტურის. კონტურის? ტუჩის. თვალის შავი. აუ, ვერაფერი ვერ გავარტყი. ეს თვალის ფანქარია. არის ტუჩის. აუ, ეს თეთრი რატო არის? აუ, რატო არა? სახეზე გადასანაწილებელია რაღაც, ხო? ახლა ვინმე საინტერესებს ჩემი მაქიაჟის? არა, არავის ნახვამდის. სამი საათის მერე ძლივს წაითხაპნა სახეზე რაღაცეები. წაითხაპნა არა რა. Outfit check და ანუ outfit check. და შენ ხო, რო ამებით გამოხვიდე. Let's go. და ჩემი სველი შარვალი. შარვლის გაჟრება ვერ მოასწარი, ერთ შარვლით ვარ წამოსული და სველი მასვია. ეხა მოვედი ზღვაზე და უნდა ვიბანაოთ. აი ვიბანაო. არა, არა. ხო გინდა შენ ბანაობა? 4 გრადუსია რა ბანაობა. მე ერთადერთი გასართობი საშუალება ბათუმში, რაც დგას და მუშაობს და ვიპოვეთ. მიდიანი თხრიფე. არა, ეგ რა ვერ იზამ. როგორ რა ნახე? რას ვერ იზამს, ნახე იმენა მოხსნა ქალმა რეკორდი. ნახე როგორ. ოპა. ოდნავ ავმცდით. აუ, მაშინ გამყვა. მე. Want a couple of water in my room? Can you call someone to bring it to me? Thank you. და ერთ კაცი მოვიდა და Hello guys. ლაპარაკობს რა. This is my YouTube channel. Please like and subscribe. Please. Please, please subscribe. Please, sir, ma'am. მიდის ქეიფი და დროს ტარება გრილ ტაუნში. ქორწილებში რო სახლში უღებან ხოლმე ის ხარ. არა, კუტალი არის, კიტრის და ლიმონით რო უნდა იგრიოთ მაგიდებს შორის. ანი, შენი აზრით რამდენი იქნება? შენი აზრით რამდენი იქნება? ჩემი აზრით იქნება 147. შენ რამდენი? 165. ნინტანი მოდის და 248 ლარი და რაღაც თეთრიო და ანუ კინაღამ გული გაგვისკდა და ყველას და მერე თურმე მიმტანი გვეღადაო მეგობრებო. ესეთი ხუმრობანი იციან ბათუმში თურმე. აუ რაღაცა ვქენი. რა ვქენი? არ მოკვდება, არ მოკვდეს. არ მოკვდება ეს, მაგრამ სარევსი და პატარავდება. ვაიმე ჩემი შარვალი ისედაც პატარა იყო. 60 გრადუსზე დავატანე სარეცხი აი მანქანა. შენ ერთხელ გენდე და ერთხელ თხოვე სარეცხი მანქანის ჩართვა. მეგობრებო, 60 გრადუსზე ჩავდე შემთხვევით სარეცხი მანქანა და აი გასარეცხებად არაფერი ხარშვა არის 60 გრადუსიო და ანუ ხარშავ ეხა ტანსაცმელს და რავი, პროსტა მივაჭირე იმ ღილაკს. აზრია, იმაზეა. პროსტა მივაჭირე ღილაკს და გრადუსები მინდა შემეცვალა? პასუხო ამას, კუტალია, ხოტა მოდი. კუტალია. არა ვფეთქდე. არა ფეთქდება, მაგრამ პატარა შარვალს რო ჩაიცმებ, მერე ვნახოთ რა იქნება. დაიმტკიცებულება. მადლობა თქვით რომ 90-ზე არ დავაყენე და ვაფშე არ ჩავშალე ყველაფერი. აუ, ეგ რა იქ. ერთ წამი, ეს აქედან რო გავთიშოთ და აქ დავაყენოთ. ეს ხო გათიშვა? ამას რო დააჭირო პროსტა დაპაუზდება, მაგრამ კარი მაინც არ გაიხსნება. We're cooked. ანი. დაბადების დღეზე ხო მაგარი საჩუქარი გაგიკეთე. მაგარი, იმით რო ხარ და გიყიდა მომაკედი. აქ შეხვიდე ყარაულო. ჩასაფრებულია სარეცხ მანქანასთან. აქ რო ზიხართ უფრო მალე მორჩება თუ? აუცილებლად აღნიშნე შენს ბლოგში, რომ შენი დანაშაულია ეს. ანუ პროსტა მივაჭირე რა. რო დაიძინებ, მოვალ, შევყევ ჩვენ ყველა ტანსაცმელს მოვატრიალებთ 60 გრადუსს. შენ ყარეთ გამირეცხეთ, მერე ჩემთვის უკეთესი კაცო. ხო, გამოვიდი. ხო, გეხვეწები. ღმერთო დაბადების უბრალოდ მიაჭირე კარგი, მაგრამ ის მთლიანი ბოლო ჩაასხი? ეგ არის მეგობრებო. გადარჩა. ანუ ისეთ სიცხე არის. ეს ის პატარა იყო? ბიჭო, ეს რა არის? ასეთი არ იყო. იშველეთ. დარწმუნებული ხარ ესეთი არ იყო? ანუ ამას დიდი იყო. ხო გითხარით, არაფერი არ მოვა, არაფერს ხო და რა პანიკაში. ეს რა არის? რა პანიკაში ჩავარდით ეხა რა. არაფერი კაცო გაიწევს. ჩაიცვი და გაწია. მე ეგ ცალ ფეხზე არ ჩამეტევა, მარი. ჩაიცვი შეიძლება. სალომე. ამას შეხედე. ისია. ერთი ხვეწები მაგრამ ეგ არ მჯერა. აი, უბრალოდ ამას ჩემ შორვალს რო ამას რა. ანუ წელში, აი ეს კარგი, მაგრამ აქ არ ამოვა. ეს ძალიან მიანია მესმის საჩუქრის ჩუქება, იმიტომ რომ მთელი საჩუქარი იმაზე მოხმარდა, რომ მე გამაგეზოს თამაშიდან და სულ მე ვაგებ მაინც. აუ, ეს ამდენი რატომღაც. გადავდო. კაი, ეს ერთი ჩემი. ეს ვისია? ჩემი. აქ მეგობრებო, გათენდა მესამე დღე და ბოლო დღე და ჩვენი მამა მარჩენალი, დედა მარჩენალი დილიდან დგება და ყველაფერს აკეთებს, საჭმელებს, მოიცა ვნახო, ყველაფერს წვავს, აკეთებს, რეცხავს, წმინდავს, რა ვიცი. უფასო მოჯამაგირე გვყავს. გეფიცებით ხალხო თუ იტყვებოდე, მაგრამ რამდენჯერაც ბათუმში ჩამოვედი, სულ არის წვიმა და ცუდი არ მინდი რა, ბათუმში მზე არ მინახავს. აი, რამდენჯერაც ჩამოდივარ, ან ეგეთი ქალაქია რომ სულ წვიმს, არ ვიცი, ან მე მემთხვევა იმენა რა, იმიტომ რომ რავი, ეხა ჩამოვედით. ეხა რო ჩამოვედით, იდეაში იმის მუღამი მქონდა, რომ რაღაც მზის ჩასვლა და რამე მენახა. რა მზის ჩასვლა, ანუ მზე ვაფშე არ გვინახავს რა, სამი დღეა უკვე ბათუმში. მაგრამ არა უშავს, მაინც ძალიან გვისწორდება და მაინც კარგ დროს ვატარებთ რა. ეხა მოვედით, 10-დან 10 აჭარული უნდა ვჭამოთ ბათუმში. უფასო რეკლამას ვუკეთებ ამ ობიექტს, ეს არის მამუკას აჭარული ქვია. და ძალიან გემრიელი აჭარულებია, მართლა ბათუმში რო აჭარულის წამო გინდათ, აქ უნდა მოხვიდეთ. Let's go. ჯერ გარეგნულად არის ულამაზესი რა. მამუკას აჭარულებისკენ მithხოვარ რომ დამასპონსორონ. ახლა არის ღამის 2 საათი ხდება და 8 საათზე. ვერ აუწევია კუტალიას და სხვასაც დაეხმაროს. მე რატომ უნდა გეხმაროთ ქალები ხართ იტრიალეთ სამზარეულოში. ჩემ და მაგის არ დაგიტრიალო. ხო და 6 საათში, ანუ დილის 8 საათზე მატარებელში უნდა ვიყოთ იდეაში და ეხა ვაკეთებთ საგზაოს. ვაკეთებთ არა, ვაკეთებ. მე და მარი ვაკეთებთ. ხო, თქვენ აკეთებთ, მიკეთებენ მოჯამაგირეები. მიკეთებ. მე დასრულდა ჩვენი ვლოგი დღეს, იმიტომ რომ უკვე გვიანია. და ეხა გამოვედით მაღაზიაში, რომ რაღაცეები ვიყიდოთ გზისთვის. ხო და მოკლედ ეს იყო ჩვენი ბათუმის ვლოგი. კარგად იყავით.